უნდა თუ არა მას შენთან ურთიერთობის აღდგენა? უნდა თუ არა მას შენთან ურთიერთობის აღდგენა? აბა ვნახოთ ეხლა ჩვენ. უნდა თუ არა მას შენთან ურთიერთობის აღდგენა? აქ ნახათ ადამიანი ძალიან განიცდის და ძალიან კარგადაც იცის, რომ თავის თავს ატყუებს იმით, რომ ეხა არის თქვენთან პაუზა, მაგრამ უნდა, კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შენ უყვარხარ მაგას, ძალიან შენ ხარ ეს ქალი, რომელსგან ვერ გაექცევა, მაგან ეცადა რომ აი წასულიყო შენგან, მაგან ეცადა რომ თქვა დაევიწყებინე, მაგრამ ვერ შეძლო, იმიტომ რომ მის ცხოვრებაში შენ აი როგორც პაზლები რა, რო უნდა დაალაგო რა და აი ეს პაზლი მაგისი ბედნიერი ცხოვრების ხარ შენ.